გრძელი დამღლელი რიგი. ღამე უამრავი ამავტყოფიერება და პასუხს ეძებს ექიმისგან, რომელიც ზევითთა სართულზეა მოკალათებული. ველოდებით ჩვენც, ფუსფუსია და საშინელი სუნი, ამას მხოლოდ მევგზნობ ნერვიულობასთან ერთად. გაშვერილი თითი ჩემსკენ, უაზრო ხმით ითქვა, ჩემი მისამართი. ეს კაცი ალბათ ჩაწერილი იყო ამ სიტყვებით. ეხლა რომ ვიფიქრდები, მგონი, გულიც არ ქონდა, ალბათ. ამ დაკვირვებაში დროც გავიდა და მეც ლიფტში ვიზრდები სართულ-სართულ ცრემლების მისაღები. ოთახი, მაგიდა, ექიმი, თარჯიმანი გვერდზე, მე და მამა ჩემი განაჩენის ჰორიზონტზე. შეხედე ჩემს სურათებს, ცივი თვალები, აი რას ვხედავ და მამა ჩემის მძიმე სუნთქვა, მოუთმენელი ინტერესი. რა სიტყვის ნეტა, კბილი-კბილს მიბჯენილი ემოცია. მე რატომღაც არ ვნერვიულობ და ბოლოს გულის სამრევი ხმა, არავით არის შესავლის გარეშე. თქვენ ვერასდროს გაივლით. ჩემიდან მოწყდა მზერა და შემოეხვია მამა ჩემს. თქვენი შვილი არასდროს გაივლის. ინვალიდი, ის ინვალიდია. გავიგე როგორ გაწეთრდა და გამოაფრქვია სიცხეს ახიდან. ძლივს გადაყლაპა ნერწყვი და თავი დაბლა დახარა. გაშეშდა მომუშტული ხელი მაგიდაზე, ძლივს ეყუდება. მისი სული ტიროდა. ეს არ ჩანდა, მაგრამ მე შევიგძენე. გონი ადგომაც უნდოდა, ოღონდ მუხლები არ უშვებდნენ. მამა ჩემი უყურებდა მათ და ცდილობდა ძალების მოხვეჭას. ჩვენი დროს გამოცდა ჩავაბარეთ ცხოვრების წინაშე და წამიერად მოვგვდით. მამა ჩემმა მუხლებზე ხელები ისე დაიწყო, თითქოს ჯერ კიდევ ჩულს მხედავდეს. ცოტაც და დამარწევს. ბოლოს აუკანკალდა უდნავ, მაგრამ შესამჩნევად. მე ყელში რაღაც გამეჭხირა. გულიცემას ვეღარ ვგრძნობდი. ტვინის უჯრედებით სკდება ერთი მეორის მიყოლებით. თვალები დავხუჭე, მესმის, ბორბლების ხმაური, სპიცების სიარული, ლიფტი, ვშორდები იმ საშინელ ადგილს. მამა ჩემ კი კუთხეში დგას დასჯილი ბავშვი, გაუმეტყველება დაკარგული. მაშინ იმ დღეს ჩვენ იმედი იქ დარჩა, იმ ბოროტების ოთახში. ის არ ჩამოყოლია ჩვენთან ერთად. მან უარი განაცხადა, მან დაგტოვა მე და მამა ჩემი. წარმატებული სულები მქონდა, სანამ ეტლით მოსარგებლე გავხდებოდი, მანამდეც ვიყავი სულთავიდან ტანავარჯიშზეც მივლია, მე რაღაც გორთაბრძოლების იყო, კარატე კერძოდ, მე უკვე იყო სერიოზულად კალათბურთით დავკავდი და მე უკვე გარკვეული ვითარებების გამო, სიმსივნის გამო, რომელიც მქონდა მეხუთე მალაზე, ესე კერძოდ რო ვთქვათ, გავხდი ეტლით მოსარგებლე, დავკავდი შემდგომ ძალიან მიზიდავდა მკლავჭიდი. კლავჭიჩიც მქონდა გარკვეული წინსულები, ვიყავი საქართველოს ჩემპიონი, თბილისის პირველობაც მაქვს მოგებული. ამჟამად ვარ პარაოლიმპიელი სპორტსმენი, უკვე მაქვს სტატუსი. ვარ წოლჭიმში ქართულად, ანუ დაწოდით შტანგის აწევა. დაახლოებით 18 წელია მე ატლეტ მოსარგებლე ვარ და 18 წლის წინ არ იყო ისეთი, თქვათ, თუნდაც ცხოვრების წესი და რითმი ისეთი, რომ თქვათ, დღევანდელ დღეს რომ თქვათ, ბავშვმა რა ყველაფერი იცის და იქ თავისუფლად ტელეფონს გაუგებს და კომპიუტერს გაუგებს ყველაფერს, მაგდროს და სხვანაირი ცხოვრებით ვიყავ და შესაბამისად ფსიქოლოგიაც არ იყო ისეთი ძლიერი. ძალიან გამიჭირდა. პირველ რიგში კი გარემოცვა იყო საკმაოდ ძლიერი. ჩემი მეგობრები, მშობლებიც თავისთავად ძალიან ბევრს მეხმარებოდნენ, საკმაოდ სულგვერდში მედგნენ. ბევრი შემიძლია სახელებით ჩამოვთვალო, ვინც ძალიან ახლოს იყვნენ ჩემი ძმაკაცები, მეგობრები. დიდი მადლობა ამ ყველაფრისთვის, რადგან მარტო გვერდში ყოფნა კი არა, ყველანაირად ცდილობდნენ, რომ თქვათ, კარგ ხაზზე ყოფილიყავ. მაგრამ მაინც სანამ ჩემში არ ვნახე წერტილი, სამომავალი წერტილი, რამაც მაგალითად მე საფუძველი მომცა, რომ უფრო დიდი ნაბიჯი გადამედგა. საკმაოდ დიდი ხანი გავიდა, სანამ ის წერტილი მოვძებნე. რაღაცებმა განაპირობებს ადამიანთან ურთიერთობამ, კერძოდ მამას ყოველთვის არ ვიცი როგორი კუთხით თქვა ეს საპირისპირო სქესის წარმომადგენელთან ურთიერთობამ მომცა ეს.
ანუ გულის ტკივილი მომენტად. ძალიან ბევრი ბარიერი იყო, როგორც ახლა არის და იქნება თავისთავად, იმიტომ რომ არ ცხოვრობთ ისეთ ქვეყანაში, სადაც მაინდა-მაინც შეშინო პირებს, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს მაინდა-მაინც უვლიან. მაინდა-მაინც კი არა, მგონი არც უვლიან, არც ახსენდებათ. და ამ ბარიერების გადალახვაში მე მეხმარება ისევე ჩემი შინაგანი მე, რომელიც ჩემში დევს რაღაცა ის ანტი ძალა არის, რომელიც ებრძვის იმ რაღაცას, რაც არის თქვა წინააღმობის სახე. იყო სამ რაღაც გარკვეული ურთიერთობა გქონდა, ძალიან მივეკედლე. ესეთ მდგომარეობაში მე თვითონაც როცა ყურადღებას იჩენენ და რაღაც მოწონებაზე არის საუბარი, სიყვარული არ იყო, მაგრამ მაინც თუნდაც ფიზიკური ურთიერთობა იყოს, კონტაქტი იყოს, ძალიან ბევრს ნიშნავს. უდიდესი სტიმულია და ჩემთვის ეს უდიდესი სტიმული იყო. მე მოხდა რაღაცები საპირისპირო მოხდა თქვათ და რაც სხვასთან დავინახე. მქონდა დეპრესიული დაახლოებით 8 თვე. ყველა ადამიანს თავისი შინაგანი მე აქვს და ის შინაგანი მე ხანდახან როცა საუბრობს, შენც უნებლიეთ, როგორც თქვათ, მთვარეულები დგებიან ღამე და დადიან და შემდეგ არ ახსოვთ. მე მახსოვს ამ შემთხვევაში, მაგრამ ის არის ის ჩემი შინაგანი მე ეს წერს ფურცელზე, როგორც აქ ფსიქოლოგი იყოს, კალმისტრის სახით იმ ფურცელზე გადასცემს თავის სიტყვას. ამ ჩემი მეშვეობით, ჩემი თქვათ თითების მეშვეობით თავის სათქმელს ამბობს ფურცელზე. იყო ეგეთ ვარიანტები, როცა თქვათ ვიყავი შეყვარებული, როცა თქვათ ვიყავი თუნდაც სუდად ან რაღაცა სხვის გულისთვის განვიცდიდი რაღაცებს და ის გადმოვიტანე ფურცელზე. აღელიც მეძინება ქუჩათა ხროვაში, სიჩუმეს ვასვენებ თუ სიტყვა გლოვაში, ხასიათებში ვიცვლებით ორმაგში, სიცივე ჯდება ტკივილის ფორმაში, დუმარე რბოლაში, პულსის თამაში, ჩემი ოცნება შემოდგომის კაბაში, ფუჭილ ტოლვა მომავლის ჭაპანში, სიყვარულის ხმალს ვიხუტებ ქარქაში, ეტლის ბორბულებიც მიყვება ბილიკებს, ფრაზებს ვიქოქავ მელანში, კალამში, რუხი ფერებით ცამაზის კეფაზე მტყვანს დავეძებ ყველაზე მართალში. დღეები, კვირა, ბოროტად თვეც გავარ, ალბათ ვერ გნახავ, თუმც გეძებ მასაში, თვალებით, თითებით შენში დავცურავ, ჩემო მზის თვალო შემხავ ხარ მიაზრში, ვეღარ ვეტევი დარდისგან მრუშკანში, შენი ცქერისას ვნება მიჭრის მადაში, ვაიმე მიყვარ ხარ მიშველი თუ შენობისგან თავი მაქვს ბაწარში, ახლა მიზიხარ წინ და ტკივილს განცდებს გადაზრდილს ცუნამში. ერთი სული მაქვს გიჟივით მიგეკრა გთხოვნო დამტოვებ თორემ სულამშლი, მაგრამ ყვილად გთხოვ გევედრები ჩემში დასასრულ საუტყდა განგაში. მე ისე ვიმსკავს ფერებით ვეხები ბედნიერების შუქს ვაკრობ ლამპარში. მე ვითამაშე ის რაც ვარ, ვითამაშე გიჟის როლი, გიჟი როგორ კარგი დადებითი ვკუთხით, ანუ ძალიან მხიარული ადამიანი, პოზიტივი. არა ვარ დანებებული ამ მდგომარეობას, მაგრამ ამავე დროს არც ვსტირი და არც თქვათ რაღაც განვიცდი და ეს სპექტაკლი იყო იმის მანიშნებელი, რომ ჩვენ ბევრი რამ შეგვიძლია, ჩვენი სიტყვის გამოტანა სცენაზე, ეს იყო მოძრაობისა და სინთეზის თეატრი, პანტომიმა. უსიტყვოდ, ანუ მოძრაობით ჩვენი სათქმელი ვთქვით.